Norvegiyaşı ertertma arkeologuma 1000 წლის იშვიათი ბიზანტიური მონეტა აღმოაჩინა. აღნიშნული სავარაუდოდ 967-დან 1025 წლამდე პერიოდში არის ჩამოსხმული. მონეტის ერთ მხარეს იესო ქრისტეა გამოსახული წარწერით: იესო ქრისტე, მეფეთა მეფე. მონეტის მეორე მხარეს იმპერატორი ძმები ბასილ მეორე და კონსტანტინე მერვე არიან გამოსახული. ამ დროისთვის ახალ აღმოჩენაზე სამუშაოები მიმდინარეობს. მეცნიერები იკვლევენ თუ საიდან და როგორ აღმოჩნდა არტეფაქტი ნორვეგიაში. Yaşı ertertti mtis perdobze. Metsnierta mosazrebit moneta Norvegiis mepes Harald mesames ekutnoda romelic samepo taxtze aslomde Bizantiis imperatoris mtsveli iqo da Konstantinopolshi tsxovrobda.